ai როგორ ფიქრობ რამ განსაზღვრა რომ დღეს მოდური გახდა კერძების მომზადება და ადრე კვერცხის შეწვა ვიცი და ai ამ ეს ცვალებადობა ამ გადაცემის არსებობის 15 წლის მანძილზე არაერთხელ ტრანსფორმირდა სხვათაშორის ახლაც არიან ასეთები მოიძებნებიან რომ არიციან ახლაც არიან მაგრამ მაინც გონია რომ რაღაცა ეს ყველაფერი მოაქვს დროს ალბათ ცოტა ასაკსაც იმიტომ რომ პატარა როცა ვიყავი ხო ასაკი ხო არც მეცალა ნუ დედა ამზადებდა ყველაფერს. Ახლა ძალიან გამარტივდა სამზარეულოში ფუსფუსი და ყველანაირი კერძის მომზადება. Გარეცხილი ბოსტნეული იყიდება, გარეცხილი და გამზადება. დასულიყავი ჯერ გაზი დაგეტენა, მოგეტანა, მე რაღაცა წყალი გაგეცხელებინა, რომ მოკლედ მთელი ამბავი იყო და მე ჩემი მოდელობის პირველი ჰონორარი წავედი და ვიყიდე კარგი ტაფა. ვაკეში გაიხსნა ახალი მაღაზია. რამდენი წლის იყავი? 14. 14 წლის ბავშვმა ტაფა როიყიდა, რა გაზდილი ყავდა. არა, მე თვითონ მიყვარდა და იმიტომ 50 დოლარი მივეცი ტაფაში. წარმოგიდგენია 50 დოლარად მთელი თვე. მანქანას იყიდი მას. ოჯახს ინახავდი. არა, პრაქტიკული ყოფილი ხარ. არა, მე 100 დოლარს ვიღებდი ერთ ჩვენებაში იმ დროს. წარმოიდგინე, ვალი და მე თანხმება. კი, მაშინ სხვათაშორისი კარგი ანაზღაურება იყო. Tan, cargi, შემოსავალი ქონდა, ბევრი ჩვენებები. Ოჯახს ვინახავდით მართლა, ხა ჩვენ მithumet ეს ხალხაზეთიდან ჩამოსულები, კი. რა განცდა, როცა რაღაცა ზნოფრო შენი პროფესიით შენ შეგიძლია რომ შენი ოჯახი გაჭერვებიდან გამოიყვანო. მაშინ ესე არ აღვიქვავდი ამას, უბრალოდ რაღაც მიუყვებოდი. Tan სიამოვნებდა ეს პროცესი და tan სიამოვნებდა რომ სახშიც რაღაცას გარეთ კალათბურთიდან მოვდიოდი და ნატალის აგენტოს დამფუძნებელმა ქალბატონმა ნატაშამ სამადაშვილმა რომელიც სამწუხაროდ ჩვენთან აღარ არის დღეს დამინახა და ისე მოვდიოდი იმიტომ რომ კალათბურთზე დავდიოდი და ისეთი სიარულის მანერა მქონდა რომ შევეცოდე ამ ქალს და იფიქრა წავიყვან რაღაცას ვასწავლიო არა კი არ შეეცოდე ლიკა ეხა რატო მიტყოები ისეთი ანგელოზი იყო და ისეთი მონაცემები ქონდა რა თქმა უნდა შეამჩნევდა